მოგესალმებით ყველას მეგობრებო, უბრუნდები ჯეტი ახუთის მორიგი ვიდეოთი. Და დღეს გვიქნებათ ძალიან მაგარი ეპიზოდი, იმიტომ რომ მე თქვენ უკვე გაჩვენეთ აგის შვილი და დღეოვნელ ეპიზოდში ვაპირებ რომ გაჩვენოთ მომოს შვილი, რომელიც დაიბადება. რომელი საათი არის ხა ჯერეკ? აინტერესებს. 12:12, ანუ პირველი 12 წუთი არის ღამით, დაახლოებით 12 საათზე, ან პირველ საათზე უნდა მივიდეთ მომოს გამოქვაბულში და იქ დაიბადება პატარა მომო. და მაინტერესებს როგორი არის ხა, სავარაუდოდ თქვენს, ხო? და ერთად ნახავთ ახლა მაკველაფერ ჩვენ თუ როგორი იქნება მომოს პატარა შვილი და ისეთივე რაღაც საშინელი და მახინჯიროზა იქნება, თუ არა როგორც თვითონ არის. იქამდე უნდა გადავიდე, ახლა ერთი მარათონი არის, იქ კიდე რაღაც შეჯიბრი არის. ხო, და მან უნდა მივიღო მონაწილეობა და ეს ქალი რატო მაგინებს? მარა პრინციპში ტრევორი არის ახლა და ტრევორი იმენა არავის არ ევასება ამ თამაშში. აი მარათონზე მივალან და რბოლა არის აქ კიდე და რომელში მივიღო მონაწილეობა? მოდი ამაში მივიღოთ. აი ამაში მივიღოთ მონაწილეობა. ნახოთ აბა რამდენად მარტივი იქნება ჩვენთვის. აჰა, ესიც მოვიდა. მაგრამ ეს მუსიკები უნდა გავთიშოთ ახლა. მოდი მუსიკები არ გვინდა. ოფროუდი არის რა. ამ შემთხვევაში თან დატუნინგებული იმითი რა ქვია მანქანით არ ვიქნები და რა თქმა უნდა შედარებით უფრო რთული იქნება მოგება? მგონი საერთოდ არ არის რთული. გადაილეცენ ისინი და ჟემე სალტოსაც გავაკეთებ აქ. აუ ბიჭო, რა სალტოს გავაკეთებ? გამხეთქე სიმენა, თავზე გადამიარეს, ნახეთ რამდენი სისხლი დაიქცა. ჩემი, აი ძალიან გამასრეს, ძალიან გამასრეს, მაგრამ ეგ არაფერი. აი ესე არა უშავს ამ მაინც დავეწევი. მე 4 ადგილას ვარ ჯერჯერობით და სამი კაცი არის ჩემ წინ და თან დავეციე ამათ უკვე. აი ზემოთ გულშემატკივრებიც. ჭორო დავამტრიო ესენი არა? აი რაღაცა თამაშობ ძალიან ადრე ვღომტი, ეს მოტოციკლეტებით იყო ზუსტად და შეგელო რომ ფეხი ჩაგერტყა რა. ისენს გვერდით ვინც მიდიოდა და აქ ეგეთები არ არის. აუ ეს თითორო დაინდურა რა კაცია. არა ძალიან მაგარი სათამაშოა. მაგრამ რამდენად დიდი არის ხა ეს გზა, ეგ მაინტერესებს. სალტო უნდა გავაკეთო ყველა ვარიანტში ხა. შეჯერობით აქ ვერ გავაკეთებ, მაგრამ სადმე უეჯველი გავაკეთებ სალტოს. ა ფინიშია უკვე. კაი, სალტო ვეღარ გავაკეთე, მაგრამ ჩავამასოროთ. აჰა, ჩავამასოროთ, პირველ ადგილას გავედი. გაგრძელება. აბა რა მივიღე ხა საჩუქრად? არც არაფერი? როგორი ჩანს არაფერი არ მივიღე საჩუქრად, მაგრამ ამ მოტოციკლეტს მოვიპარავ. არ გადმომაგდო რა. აი ესე მოვიგე ძმაო და ეს უნდა დავიტოვო ხა, ისე არ გამოვა. აი რატომ არ ევასებოთ ტრევორი ამ თამაშში? აქ რო გავაკეთე სალტო? არა, აქ არ შეიძლება. აი კარგი ამოვა უფრო სწორად. ნახოთ ახლა რომელი არის საათი ბარემ. 15:19. აი ჯერ კიდე ძალიან დიდი დრო არის ხა, სანამ მე მომოსთან გადავალ. ან ის გამოქვაბული ზუსტად არ ვიცი ხა სად არის. იქამდე რა უნდა ვაკეთო? ნაღდოდ არ ვიცი რა, მე სხვა მარათონი არ არის ნეტა აქ. არა მე ხუ არ გავაფუჭო. მე სა სახში რო შევარდე და უშოთ და გავძარცვან რაღაცა ეგეთი. აი სალდოთ ვარ გამოვიდა. ეგრე რა კაცო, ეგრე რა. კიდე გაირო ახლა მის ცრავი არ დაისტუკა იქ წყალში რო გავიარე. რა გავაკეთე? აი პარაშუტით შეიძლება რომ ვიფრინო, მაგრამ ეგეც არ მინდა რა. მე სხვა მარათონი მინდა რომ ვიბავნო რა. სხვა რაღაცა მინდა შეჯიბრი ახლა რომ ნახო. ვაიმე, ვაიმე, ბიჭო. რანაირად გადავრჩი აქ, რამდენი რაღაცა საოცრი.
კაი, ნუ რა გაიწობა ეხა, უნდა დაველოდო რა. რადგანაც ეხა ხამდება. მაგიტო აქ არანაირი მარათონი აღარ იქნება და. როდ კოორდინატები უნდა გამოვარტო ეხა მომოსა ჯობია რომ ეს დრო გამოვიღენოთ გამოქვაბულამდე მისვლაში. ო რა. ეგრე გავაკეთოთ. აქამდე ჩამოვედი ეხა გამოქვაბული გავიგე უკვე სადაც არის და დრო მაინტერესებს. აი 21 საათი გახდება მალე. Ну, арсу ისე. დიდი ხანი დარჩა ეხა სანამ პატარა მომო დაიბადება იქამდე ჩვენ ვიდრიფტავთ აქ ამ ძალიან მაგარი მანქანით, რომელიც მოვიპარე ახლა ხანს რა. ნახეთ ბიჭო რა შვება იმენა. სადაცა აქ უნდა შევხვიოთ არა? აქ არა. აქ არა სვაგან უნდა წავიდე. რა ხო არ მეშლება და იქ უნდა შევსულიყავ. არა. აქ უნდა შევიდე. ხო? გონი ეგრეა? არა ბიჭო, ამერია. ამერია. საით უნდა შევიდე? კაი, ნუ მოკლედ ვიპოვნე ხე ძასე. უკან დავბრუნდები ალბათ. ან ისევ წინ უნდა გავიძლო? კაი, მოიცადე. გონი აქ უნდა შევიდე, ხო? ან აქ იქნება თუ არა და რავი, საით უნდა წავიდე კიდე უკვე აღარ ვიცი. აგვიანებით ყოველ შემთხვევაში არ დავაგვიანებ ხა. იქ სავარაუდოდ შენს გარდა სხვა ადამიანებიც იქნებიან რა. არა, აქ არ არის არაფერი. აქ არაფერი არ არის. ნუ უკან დავბრუნდი და ეხლა. აი აქ უნდა შევიდე თურმე ხო? აი აქ უნდა შევსულიყავი. დავაი, აბა რა ხდება ამ ადგილას? ნახოთ დავთვალიეროთ. ვა, პოლიციის მანქანები არის ბლომად. ნახეთ რამდენი მანქანაა. სამეული პოლიციის მანქანაა კიდე. სხვა ადამიანები არიან მობილიზებულები. მოდი გადავიდეთ აბა პირველ კამერაში. აი ესე. და შიგნით ჯერჯერობით ვერ შევდივარ, ჩაკეტილი არის, ნახეთ. დაუკეტავთ ამათ. კაი, ნუ უნდა დაველოდო ეხლა რომ ის გააღებენ. ნახეთ რამდენი აგენტი არის. ყველა ელოდება იმის დაბადებას. კაი, რა გაიწობა აქ დაველოდები და როცა გააღებენ იმ კარს შემდეგ შევიდეთ. აჰა, ნუ ნახეთ თითქმის უკვე 11 საათი არის და კარი გააღეს უკვე. აქ ფოტოების გადაღება დაიწყეს ამათმა. აი, ნახეთ ყველა ფოტოებს იღებს. რამდენიმე მანქანა დაამატეს კიდე. ეს განათებები მოიდანეს კიდე უამრავი და სასრაფოს მანქანაც მოვიდა. კაი, წავიდეთ ახლა შიგნით და ნახოთ რა ხდება. აუ, როგორი სიგნალია ბიჭო. ზამბნელა. არა, რაღაც განათებები აქაც დაუდგავთ ან რამდენია ნახეთ. უამრავი განათება. კაი, მოდი. ცოტა უფრო სწრაფად გავირბინოთ და აი ამ შუქებს გავყვეთ. ეს არის ბილიკი რა, ეს წვანე განათებები. აჰა, მოვიდით. აი წინ არის ის საზარელი და საშინელი მომო, რომელიც ჩვენ დაუცნაურად დღეს განსაკუთრებით მშვიდი არის რა. ალბათ იმიტომ რომ პატარა მომო უნდა დაიბადოს. ანუ აი ეს განათებები აქ მოუწყვიათ ნახეთ. რანაირი რაშა იმენა. ეს რა არის? აი ეს გადაცვლის სხეული. აქ დაუტოვებიათ ეს ექიმები. რომლებიც უნდა დაეხმარონ პატარა მომოს გაჩენაში. კაი, გავიდეთ ახლა ჩვენ. რომელი საათი არის? და 12 საათზე ზუსტად აქ შემოვიდეთ და ნახოთ რა იქნება. წავედით ახლა გარეთ, იმედი აქ არ დავიკარგები. რამდენიმე წუთით ქვემოთ ჩამოვედი რა, ხო და ახლა უნდა დავბრუნდე იქ ზემოთ. ე. იქ რა ხდება? აქ ვიღაცები მორბიან კიდე, ნახეთ. ვა, იქ რაღაცები ფეთქდება, ბიჭო. აქ რა ხდება? აი, პატარა მომო აქ არის. ეს მანქანა ვინის როლა? აი ეს მომო, ეს პატარა მომო უნდა იყოს რაღაცა კიდე, ხო? აი ეს გაიქცა, ბიჭო, სად მიერბის ეს ვაფშე? მოიცა, მე მგონი ეს პატარა მომო რაღაცა აქ უნდა იყოს, არა? აი, აი, აქ არის, გაიჭედა თუ რა ხდება? აუ, რა მაგარი კაცია ეს ნახეთ.
ეს არის მომოს შვილი, რომელიც აღეთ ზუსტად მომოსნაირი არის, ოღონდ ადამიანის სხეული აქვს, ფეხები აქვს უფრო სწორად. ის ქათმის კლანჭები და რაღაცები არ აქვს, მაგრამ სახე ზუსტად იმნაირია. ნუ გამოხეხებული დედამისი არის რა, მაგრამ წავიდეთ ახლა იქ ზემოთ, რა ხდება იქ, მაინტერესებს და ის სად გარბის და ეს რატო დატოვა აქ, ვერ გავიგე. წავიდეთ ზემოთ. ეს ისე ვახარე? ვერ მივხვდი ახლა რა ხდება აქ. ბიჭო, ეს ხო? ქვემოთ იყო წეხანა რა? აი აქ იყო. ეს რაცი გაიქცა, ნახეთ? ფორმები შეიცვალა თან რაღაცნაირად. კაი, აი ზემოთ რა ხდება, ეს მაინტერესებს. ის მომოს შვილი ნახეთ უკვე, მარა. ხო, ნუ ამათგან არ უნდა გაგვიკვირდეს, იმიტომ რომ მიჩეულები არიან ესენი ყველაფრის ნგრევას და აფეთქებას. აი მოვედი თითქმისა. ყველაფერი აუფეთქებიათ, ბიჭო, აქ რა უქნიათ, ნახეთ. და ის ჩემი მანქანაც, ხო? ჩემი მანქანაც მიაღოლეს. ესენი ყველა მკვდრები არიან. ეს რა შვება არ ვიცი. ეს დაეძინა თუ რა ხდება. მცველები ყველანი მკვდრები არიან, ნახეთ. და შიგნით ექიმები მაინტერესებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისინი პირველები მოგდებოდნენ. მოვედი ექიმებამდე, საგი, ესენი პირველები მოგდნენ, თან როგორ მოგლეს, ნახეთ. მისი შვილიც კაი გიჟი ყოფილა დაბადებიდანვე. შერეკილი დაიბადა. იმათ რომ გავყვე ხა, არ ამგონია რომ დავეციო, მარა ვცდი მაინც იქნებ დავიჭირო. აი თენდება მეგობრებო და ესენი კი ნახე სადაც არიან, ნახეთ. ეს მისი შვილი. ეს კიდე თვითონ არის. თაზი არიან, მარა აზრი არ აქვს ეხა ესენი რომ მოკლა. არაფერი არ მოხდება, ნახეთ ამას ვესრვი, მარა არაფერი არ ემართება. რა არის ბიჭო ესეთი? არა, ნუ ჯობია რომ დღევანდელი ეპიზოდია ეგ დავასრულოთ. ეს ჩემთან მოდის? არა, არ მინდა. აბაი, მაგრად იღავი, წავედით აქიდან. მეც მომგლავს ეხა ის უეჭველი. აქედან უნდა გავასრო. აქედან უნდა გავასრო. მის შვილს ეხა რომ დაუშინე ტყვიები, მაგის გამო დამედევნა. არანაირი ძალები არა მაქვს ეხლა და თუ დამიჭირა ეგრევე მკვდარი ვარ რა, ამიტომ ჯობია რომ გავიქცეთ აქედან. ხო, ნუ მოგლე, თუ მოგიწონათ მეგობრებო დღევანდელი ეპიზოდი, დალაიქეთ აუცილებლად, ჩემი არხი გამოიწერეთ, ზარის ღლაგებიც გააქტიურეთ და დამიწერეთ კომენტარებში, გინდა თუ არა ნახოთ უფრო მეტი ეპიზოდი მომოს შვილზე. მეგი აქედან დაგემშვიდობები და შეხვდებით მომდენო დღეს, რა თქმა უნდა, ახალი ვიდეოთი. ნახვამდის.